მაგალითად, როდესაც საქართველოში დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვის შესახებ კანონს ვიღებდით 2015 წელს პარლამენტი როდესაც იღებდა. გახსოვთ თქვენ ობიექტივი ამაზე ძალიან ბევრ გადაცემას ამზადებდა და მაშინვე ვამბობდი რომ ჩემთვის არასწორია ფორმულირება რომ გავათანაბროთ ეთნიკური უმცირესობა, რელიგიური უმცირესობა და სექსუალური უმცირესობა. თავისთავად ეს შინაარსში არის არასწორი. იმიტომ რომ ამ პრინციპებით ესე თუ გავყვებით ჩვენ და დღეს თუ ჩვენ გვექნება სექსუალური უმცირესობის მარში, ხვალ გვექნება რელიგიური უმცირესობის მარში, ზე გვექნება ეთნიკური უმცირესობის მარში, ჩვენ ვართ მართლმადიდებელი ქვეყანა, ამავდროულად აქ არის 4 ტრადიციული რელიგია და არის უამრავი სექტა, მათ შორის მალხას სონგულაშვილის ბაპტისტურ ევანგელისტური, სინამდვილეში მალხას სონგულაშვილი თვითმარქვია მთავარ ეპისკოპოსია, არაფერი აქვს საერთო იმ ბაპტისტურ ევანგელისტურ ეკლესიასთან, რომლის წარმომადგენლათაც აქ თავს ასახებს, აღარ აფეს ლაპარაკობ ქალბატონ გოცირიძეზე, რომელმაც ეპისკოპოსის ასე ვთქვათ სახელი დაირქვა, ხო? სინამდვილეში პრობლემების ზღვაში ვართ ჩვენ, მაგრამ ამ ადამიანებს ევროპაშიც, ამერიკის შეერთებულ შტატებშიც იმისი გათვალისწინება არ უნდათ, რაზეც თქვენ გაამახვილეთ უკვე ყურადღება. ჩვენ ვართ კავკასიაში და ამ ორი დღის განმავლობაში კავკასიის რესპუბლიკებიდან როგორი გამოხმაურება მოყვა იმას, რასაც ჩვენ აღშფოთებით, შეშფოთებით და რაღაცა განსაკუთრებული ემოციებით ვადევნებდით თვალს, ხო? მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია კავკასიისთვის და კავკასიელებისთვის, რომ ქართველები იყვნენ იმ სიმაღლეზე, როგორადაც მათ წარმოუდგენია და როგორადაც მათ დაგვაყენეს.